მოგესალმებით მეგობრებო, როგორც ხედავთ, დღეს ვართ Skin Club-ზე, სადაც დებოზიტი გვაქვს 4000 დოლარი. რატომღაც ვერ ჩაირიცხა და დეპოზიტი და ის სკენი რაც მქონდა გავუყიდე. არ მინდოდა, მაგრამ იმედია ამ 4000 დოლარით რაღაც ისეთს ვიზამთ დღეს, რომ მოკლედ უფრო მეტიც გვქონდეს. ხო. დაალაიქეთ ეს ვიდეო, არ გამიწევთ აღწერაში იქნება ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტს დაგერიცხებათ 12% ზემოდან და უკვე დავიწყოთ, მოდი ერთი ბეთლით, რომელსაც შემოგთავაზებ და მერე გავხსნი ძვირიან კეისებსაც. კაი, მოდი, იცი რა ვქნათ? აი ჩემი საყვარელი კეისები რაც არის, ეგენი ჩავდოთ ყველა. ხო, აი ჩემი favorite კეისების ბეთლი გავაკეთოთ. ნუ major-ი საუბრობთ არ გამოვა. კაი, მოდი აქედან დავიწყოთ ესე, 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 ესე. მერე დოპლერი. ეს, ეს, ეს და ეს, ესე. რამდენი დოლარია? 1000 დოლარი ზუსტად. იმედია ჩაირთვება. ჩაირთვა. რაც არ უნდა გასაკვირი იყოს. აბა დავაი მიდი. ნიხუია სიბე პირველივეზე ეგრევე რაღაცა 276 დოლარი დავაგდეთ. აჰა, მშვენიერი. კარგად დავიწყეთ. აბა ნახოთ 1000 დოლარი რამდენად იქცევა. თუ მოვიგეთ რა თქმა უნდა. დანა. არა ნუ რა გინდა რა. ერთი ექსკლუზივი გვინდა ეხლა ჩვენ აი აქეთ ძვირიან კეისებში და GG. ე ბიჭო გვეწევა ეხლა უკვე რაღაცა უნდა დაგვიგდო. მიდი რა ბოლო ორში რამე დაგვიგდე და აუ რა ის ვაიმე 500 დოლარი ნუ ვაისები და აი აქ დაგვიგდე რამე და არა GG წავედით. ბოლოს იმენა აი ორ კეისში რავი ტიპმა იმენა რავი აღარ ვიტყვი იმ სიტყვას რა ქნა. წაიღო 2300 დოლარი აქეთ. ჩემსკენ კი არ წამოიღო არაფერი, დამპალი ღოღური. არა უშავს, ჩვენ გვაქვს 3000 დოლარი კიდევ და ამ 3000 დოლარს ეხლა ძალიან გონივრულად დავხარჯავ ძვირიან კეისების გახსნაში. ნუ ესენი უკვე გახსნილი გვაქვს, კი არა და ბეთლში გვაქვს გამოყენებული, ასე რომ რაღაც ისეთები გავხსნათ, რასაც ხშირად არ ვხსნით. აი flip knife-ი მაგალითად ოთხი ცალი. ერთი flip knife რო დაგვიგდოს, პროფიტი არა არ გვექნება. ნუ გააჩნია რას დაგვიგდებს. ო, ეს კაი, ო, იდეალურად, ძალიან კაი რაღაცები დავაგდეთ. რამდენი დოლარია სულ? 693. ძალიან კაი. რადგან ეს ექნა, მოდი აი ესეც გავხსნათ ოთხი ცალი. ნუ იქ პროფიტი ქონდა, მაგრამ პატარა სიმართლე რო გითხრათ რა, დიდი რაღაც სასწაული პროფიტი არ ქონდა. აქაც კაია, ერთი დანა გავაგდეთ. მაგრამ პროფიტი რამდენად გვაქვს ოდნავ? 100 დოლარის პროფიტი ქონდა. კაი, სკელეტონი ეხა ოთხი ცალი. რა იყო ეს რედლაინები? კაი, ესენი აღარ გვინდა. მოდი ეხა ნაიფი გავხსნათ ოთხი ცალი. კაია, კაია. აა, არ არის კაი. მთლად კაი ეს არ ყოფილა. კარგი, შემდეგი კეისი, რომელსაც ჩვენ გავხსნით, არის ესენი არ გვინდა. არც ესენი არ გვინდა და კი ავედით აგერ ჩვენ იმასთან, რა ქვია. ფეივორიტებთან. კაი, ჯანდაბა, მოდი აქ დაგვიგდო ჩვენ კაი რაღაცა და ხუთი ცალი გავხსნათ ეს. აუ, და რას ვიზავ, იცი? ეხა ნახეთ რა ვქნა. ნაცადეთ. აუ, შენი დედა ვადი. აი ეს ძვირიანი კეისები რო არის 200-დან რო იწყება. სად არის? აი აქ. აი ეს რა არის აქ პროცენტულობა მაინტერესებს. ნუ იასნია 65%. ვითომ რამე არ გაუვარდება ხალხო აქ? რა ღირს ეს ერთი ცალი? ოთხი ცალი კი მოგვდის. ხუთზე რამდენი გვინდა? 50 დოლარი. კაი, მეცხრე წამის სანამ ამას გავხსნი, ხა მე მაინტერესებს აქ კიდე რა არის. აი ეს აქ პროცენტი მაინტერესებს ახლა და აქ ცოტა. ნუ მაინც 88%-ია. კაი, 65 კიდე ნიჩივო. ესე იგი მაგრამ ნუ მაგისთვის ვართ აქ, რომ რაღაც ესეთ რაღაცა ვაკეთოთ, დავაი. გეხვეწები ხუთივეში ის ბრელოკი არ დამიგდო, გთხოვ, ერთი ორში რაღაცნი დააგდე. ნუ თუ მოგინდა სამშიც. პირველი ბრელოკი, მეორე, კარგი ხარ, მესამე, მეოთხე. მინუს 1000 დოლარი. ნუ 500 წავაგეთ. კაი, ეხა ნახეთ რა ხდება. თუ სიგიჟეა, ნუ ბოლომდე უნდა ეგრე ვქნათ რა, ჩემი აზრით. აუ, აქ არ იდება ყველა ეს. აი ესე, ხო, ყველა დევს ნამდვილად, კი ბატონო. ჩვენ დავიწყეთ 4-ით და 6-ითაც რო დავამთავროთ იქნება იდეალური. აბა 6000-ში რა გვაქვს? აი ეს ხალხა მაგალითად, რამდენი პროცენტია? 33%. არ ვიცი რატო. მგონია აქ დააგდებს. მაგრამ რადგან მე არ მგონია, значит აი ესე უნდა დავდო და გავუშვათ. და ესე უნდა წააგოთ მეგობრებო. ურა, შემეშალა, მე მეგონა არ დატრიალდებოდა. აი ესე უნდა მოვიგოთ მეგობრებო 6000 დოლარი. ძალიან მარტივად, არ ვიცი რა. მე მგონი წავაგებდი, მაგრამ მოვიგე. წამოვიღე 6000 დოლარიანი ხელთათმანები. აი აქ გვაქვს. მშვენიერი. დალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ. აღწერაში იქნება ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერიცხებათ 12% ზემოდან. მე დღეს ამით დაგემშვიდობებით და მომავალ ვიდეომდე. ნახვამდის.